발전을 누가 다 내려도 우리는 나타라 아무튼 발전시켜 남았고 나 백사를 꺼내야죠. 감사합니다. 폴리티카 샤모스입니다. 이 안으로 가스피자의 트레바 하마케 비스타르 모에바이 소펠리 홀레디 디루야니 스몰로디시야 그모한 당시 쇼이즈레바 트럼프의 수지디기 데가다이도스 안더 스코타메 비타 에터시야 부고이 타비시 뉴스 비타 까말조바트 코에 딜다글레 보트코이나 가다 챔버 다우이스레 프리미널 우리안 바우이타 아로고르시시 가스피 각시비다 스콰드로키스 모파루아이 폴리티안 웨라우니르 다이치라 카르기 이스타루 카르마 아미데마 다이치라 토레 자나체인 체페케비 다이치라 아로고르시시 სექტემბრიდან ჩვენი მოუწევლობა უნდა გასულიყო HD ხარისხითა. დაჟე სპონსორითა ყო დანაშოვნი. მარა გადაგვაგდო მე მაგის და დაპირისპირდა. თათა გიყურებ როგორ გიყურებ შენ. ოდე შეიძლება ცოტა ნერვიულ. ოთა გატომა და ხედა. ახლა კი რეკლამაი. კუჩი არ ჩაგდის ლუკმები. მესენჯერ ჯიმის ბულკები. ჯიმის ბულკი. ჰა, იყიდე ახლა სანამ სასმისი ჩაი ხჭობა და ჩამოკეტა ის თავის საწობია. კულტურა ბუგოდიუში. ამას ინეებზე გაიმართა პრუწანად გურამას ბიჭის ქორწილი. ყველაფერი ლამაზათა გემრიელათა. იყო დაკადოლე გაწეგარმონი. ის კი არა დედა მოუვა და ხცხოდა გაგდო და ეგეთები. ეხა შეიძლება თქვენ გაგიკვირდეთ აქ არაშუაშია კულტურაიო, მაგრამ ბიჭო, 400 კაციან ქორწილში რო ჩხუბი არ მოხდება. ეგა კულტუროზე არ მიგონიშნებს, მაგრამ ჩემ ფეხებზე მიგონიშნებს. ახლა კი ახალი რუბრიკაა ჩემს გადაცემაში. განამარტოვა კასპის მასშტაბით. უაბში მთლიანადა, ბიჭო, მთელი საქართველოს მასშტაბით. კაროჩე, ბუგოლიუსი გასტა საზღვრებს და გაარღვია დედა მოუვა და ეხა ჩვენ პინაბერტეში ჩაგვრთება ჩვენი კორესპონდენტი. ბიჭო, კორესპონდენტიც რა მაგრათა თქვი? კაროჩე, მაგარავი ხოწები რა ფართო მასშტაბები თვინა რა. მოკლედ პირდაპირ ეთერში ვთავ ჩვენს კორესპონდენტს ბატონ ჯემალ აჭაკიაშვილსა. აბა ბატონო ჯემა, რა მდგომარეობა ამანდა? ჯემალ აბა თუ გაიგონოს ახლა. ჭაკი! ოე, შიბაკ! ხო, დაიცი ხალხს ხმაი ბიჭო, გელოდებ ხო? მესმის გუგოლ, მე ხა ვიყობები ჭიათურის მაღაროსთან, სადაც სიტუაცია საკმაოდ დაძაბულია და მე ხა გავესაუბრები მაღაროს ერთ-ერთ მეპატრონეს, ბატონო ბონდო. აბა, გისმენთ. მაღაროლები ამობენ, რომ მათ ხელფასები არ ყოფნით, თქვენი აზრი. ხელფასები არ ყოფნით, მაგრამ ხელფასი მე არ ყოფნის, მაგრამ მე ვინმეს გინახი ვარ გამოწოწიელებული სანდე gare და რომ ყიროდე ხელფასი არ ყოფნის ხო? არ გინახი ვარ ზარა შანსი არა. რა უსამთხოების ზომები მაგალითად არ არის დაცული, ჩვენი ოპერატორი იყო და გადაიღო ეს კადრები. რა უსამთხოების ზომები არა დაცული, პროს ახ მითხარით გეხვეწების უკვე, მაგრამ რა უსამთხოების ზომაზე მელაპარაკები, ახ კაცო ხა თავში არ უნდა დაგეცეს, ახ მე უნდა გასავლო მაგი თუ რა არის, ახ თქვენ ისახე მითხარდეთ. არანაირად მივიღებ მაგას ახ შანსი. მაღაროლები კორუფციაშიც გადანაშაულებენ. ხაში? კორუფციაში. რა კორუფციაში? ახალი სიტყვა ისწავლეთ. მალადეს მე ახლა მე მაგასაც ამიიღე მაგ ეპირო მე ახლა ამერიკაში ვიყავი წასული მაგისთვის რომ კვალიფიკაცია უნდა ემემაღლებია და გემეკეთებია ყველაფერი რომ ინოვაციები ჩამემეტანა ჭიათურაში და გავაკეთე კიდეც და ესენი რას ამობენ იცი საგულაოდ იყო წასული ამერიკაშიო სოლშვილთან ერთად ვინმეს გინახიათ სადმე გულაობა და სამის მაგას წავა წაყვანი და მაგას უზახიანეგენი რა გულაობა კაცი არ არის ბიჭო კაცისთვის არავია და არავინ არ არის გეუბნები შენ ემაგას სიმონ აგე რამდენი ხანია სიმონ ჩევეი ჩე ორი წელია ზეით არ ამოსულარ სიმონ ძამია მარა მეთქი შეიცვლება რაც ხათქვა, მაგრამ გონია შეიცვალა რამე ვითა. შენე ესი მადანა ვია 19. მე რა მაღაროში ვიყავი ბიზა, ვერ ჩახვედი მარგანეცი მაინც არის თავზე საყრელა და იყარე და იყავი შენთვის, აა რა გიყო ახლა. ახლა მარგანეცი ახლა სუ მარგანეცი რაც ხა სხვაც გინა რო ჭამო, მაგრამ არის რამე ეს და მისატანებელი ვითა. მამინდო ახლა, მამინდო მამა გამგებელი ვიცხოვრება, მაგრამ სხვანაირი ფიქრი და სხვანაირი სწავლა უნდა ბიზა, ასე რომ იყო, აბა ყულაკი არ ვარ მე ახალაზე. რა გამგებელიც მე კაცო, რა შეიძლება ასე ცხოვრება, ასე გაგწიროს უფრასმა. თან ბოშის ნათლია. ბოშის. ბოშის ნათლია. რომელი ხარ კაცო შენ? ზაზია კუპატაძის мама ვარ მე, ვერ ვიცანი ვითამ შენე. ზაზია კუპატაძის мама ხარ შენე? აბა რა. მე რე ბიჭო, კვირაში ერთხელ მაიზეიბანე მაგსახი, როგი გიწრო შეშობელს აღმოშე რა. ვირაიე. ზაზია კუპატაძის мама თუ ხარ და შენ ასე ახლობელი თუ ხარ და შენ მითხრი ბიჭო ზის, მე ვიღაცა მეგონა, სხვა მეგონა სიმ შენ უნდა გამომითხარო ძი, რას მე უნები ახლა? არ გინდა არაფერს, შო, გამორთი კამერა. და ეს ჩემი ამი ყოფილა, ამას რა უყובი, რა უთხრა ახლა მითხარი. ვაფშე მოვაგვარებ ყველაფერს, რა გინდა დავანებოთ ყველაფერს თავი და ხვალი იქნება ყველაფერი კარგად, შო.
ჯერათ ვენ აი ამ დაპირების ჯერათ რა სქი რა ჯერა თუ ამჯერა მე რავი ქეთქვა ამ კაცმა სიმონ იგი იქნებაო რა დოუჯერო ვითა მე ამას ესი რა თქვა ბატონო დოუჯერო ვითა ამას ესი შენე დღესე მანდვე დვია ადანა ვითა ფუთხმეტი დიახ ბუგო მოკეთე აი ესეთი არის მაღაროელების დიდი მადლობა ჭაკიასა აბა ჭაკი მიდი დააწექი ხა ხო იცი მეორე სიუჟეტი გაქვს ხუთუჩი თბილისიდან ჩაქტო აი ხო მაგრამ ბენზინი საერთოდ წვეთი არ არის ბუგო მანქანაში მანდა რამე სამალიოტის ვარიანტი არაფერი არ არის სამალიოტის დააწექი მაშინა ფეხითა დროითა ოღონდა ბიჭო კაი კაი ვაგზელეთ გადაცემასა მოდი მოდი აქვე პატარა სასიხარულო ინფორმაციაცა გუშინკასმის რაიონში დაგვიბრუნდა 100 წლის გურამა პაპაი ყველას მეორე მსოფლიოში დაკარგული რო გეგონა. გურამა პაპა გახარებულია დაბრუნებითა და ამბობს ზუსტად იგივეა კასპი როგორც 41-ში რო წავედი რო დავტოვებდი. ჩემი ეგამი ნუ თუ გაკუებდეო. გურამა პაპა კიდე კაცი არა რო შეიწეროს ყველასთან. არავე მე. კაროჩე ხა რაღაცა სამალე არის რა გეტყვი შინაურულად. აკა მაგარი რუბრიკა ჰქონდა რაღაცა ე კაროჩე მაგარი ჟურნალისტური გამოძიებაი და ბიჭო ჯეგრა დუშაცაკმა ფლეშკა არ გადაყლაპა. ხე ხა ველოდებით რა იქნება როდის იქნება და არავის უარა და მე მოგიყვებით ვიცი ზეპირა. როგორც ისი თბილისის მერია ახალი სანერვიულო გააჩინა ამ თეთრი ტაქსებითა. ო და მაგამბავზე ჩვენი კორესპონდენტი დაინტერესდა. ვინაო ბიჭო რაო რაღაცა მან დაკაისუნი არა ჩანსო და დავიდა ეგრევე ტაქსის ძღოლთანა იმის ასაღებად. რა ქვია მაგასაც. კითხვას რო სვავდა პასუხს არ ხსენებს რა ქვია. აჰო ინტერვიუი. ნახოთ პირდაპირ ეთერში ინტერვიუი. გამარჯობა. ბუგო ნიუსი გაწუხებთ. დაროვა, ბრატო ხია. რას ფიქრობთ ამ ახალ რეგულაციებთან დაკავშირებით? თუ შეიძლება რომ თქვენი აზრი რომ მოგახსენოთ. მაგი მე მკითხე, სიმონ, აგერ მა რეგულაციებს კაი არაფერი მოუტანია და რა უნდა ვიფიქრო, ძამია მეტი მე მაგაზე, სიმონ. უფრო კონკრეტულად თუ შეიძლება რომ თქვენი აზრი მოგახსენოთ აი მაყურებელს რომ უთხრათ. მეტი კონკრეტული ახლა ძამია მეტი რა გინდა. პატარა ხანი დავაკვირდები, იგე რა იქნება, კი იქნება, არ იქნება, სა იქნება, მა იქნება და მეરે დავაწობი, სიმონ, ამერიკაში ვიტაქსავე ფიქანა. ბიჭო, რაზე მწყდება გული იცი, სიმონ? ჰიბრიდი ვიყიდე ბენზინი გააძვირენ, ბიჭო. გაზი ჩავაყენე, სიმონ, გაზი გააძვირენ, ბიჭო. ეს სალარო აპარატების ამბავი ქეიცი, სიმონ, რაცხა ხდება, სიმონ, მადანა და ბარემ თირკმელზე დამიყენე მასალარო აპარატი და ყოველი გასვლა ბარემ დააფიქსირე, სიმონ, აღწერე, ბიჭო, სიმონ, რა ვიგანაი, სიმონ. მაგრამ სამბე, ზამე. დაასაკეთე აი როგორი თქვენი გეგმები, რა ზომებს უნდა მიმართოთ? ახლა ზომების რა გითხრა, მართლა არ გამიზომია, სიმონ, მაგრამ მე, სიმონ, იკაცი არა ვარ, მანქანა რო გადავკრასხა ვიღაცის გულობაზე, სიმონ. გავალ იმ ტექნიკის მაღაზიაში, სიმონ, და ვიყიდი იქანა მაცივარს ვიხრიგინებ, რავა, პროდუქტი არ შეეტევა თუ კლიენტი, სიმონ, რავა, ბიჭო. არა, მაგრამ ახლა ვერ იყო, სიმონ, იმ ნაუბი, მაგრამ არაფერი იყო, სიმონ. ეგ აქსაობა, სიმონ, ხალხ სიმონ მარტივი საქმე გონიათ, ბიჭო. ბატონო, დაჯექი 12 რად გაგიყვანო, ხო ჩალავნე, გოგონა. მაგრამ სიმონ იქანე ხამთვრალი ჩაგიჯდება 1000 შარია, ბიჭო, გეიგე და 10 ლარად გაგიყვან, არა, პრობლემა სიმონ, ეგი ვინაა, ბიჭო? კლიენტი ხო ვერ ვნახე, წესი არის, სიმონ. რო გადაიხადოს, პატარა ფული. წერედი ახლა მე სიმონ მიხედავ საქმეს იქანა, აქანა. ნელა დაკეთე, ხალბატონო, რაი? არ გინდა მეორეჯერ რო დაკეთო კარები? აუ, ეგი მიყოფილა, ბიჭო, მართლა. მე დასეთია მძღოლების აზრი, ბუგო. მადლობა, ჭაკია, ძმა ხარ, ჭაკი. მოკლედ დღეისათვის სულ ეს იყო ჩვენ ერთმანეთს. შემდეგ შაბათს ვერ შეხვდებით ცისფერ ეკრანებზე. იმიტომ არა, აბა, პარასკევს გნოტო კლავს ღორცხადა ეხა. შაბათს კიდევ როგორა ეხა. კვირა რო იყოს კიდევ ხომ არა, შაბათ ვერა ძმაო, დაგდათ ვერა რა. მოკლედ, ჩვენ ასე კიდე შაბათს შეხვდებით ერთმანეთს. აბა მაგრათა.